Салко сарчевно комиссии с функцией взаиса убрать стресара сам табробоептан ЦСКО с армоматгенлебма. ЦСКО сада сарчевно системи сарта шорисо фондистанам шомлебма. Мы сами сектор с документами царудгине сада цория та сексметиц ли сарчевно пшик комиссии с мушао бисгегма и коше мушаве були. Эсга хлауд документы, ромлебит ахтерс, райкнеба, салко сарчевно комиссии без функции, зиритади олкебис, дамхмаре олкебис, ромлебит реалурат. Танахлав сазгуребис дадгенас. ЦСКО-са да самокалако секторис шехводрис мизани 73 საარჩევნო ოლქის შექმნის პრინციპების განხილვა იყო. Самокалако საზოგადოებისა და დემოკრატიის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ოლქების გადანაწილების დროს სრულად იქნა ასახული საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება და გათვალისწინებული იქნა ყველა საერთაშორისო სტანდარტი. Парламентმა სწორედ ამ სტანდარტებით ხელმძღვანელი როცა განსაზღვრა 53 საარჩევნო ოლქი და ასევე ЦСКО-მ როცა კანონმდებლობის დადგენილებაში განსაზღვრა 30 საარჩევნო ოლქი საზღვრები. Მნიშვნელოვანია საარჩევნო სისტემის ძიღმისეული შეცვლა და მხოლოდ აი ამ პრინციპის დაცვა ვერ უზრუნველყოფს იმ ერთიანობაში იმ საარჩევნო სისტემის გაუმჯობესებას, რაც რეალურად დღეს გვაქვს და ეს შერეული სისტემა მართველ გუნდს შესაძლებლობას აძლევს, რომ უფრო მეტი მანდატი მიიღოს რეალურად ვიდრე მას გარკვეული მხარდაჭერა აქვს. Საარჩევნო სისტემაში არსებულ ხარვეზებზე საუბრობს ჩვენს მიერ გამოკითხული ყველა მოქალაქე. Რომელ საარჩევნო სისტემაზეა საუბარი, ის ხელისუფლება იყო და თავის თავზე ირგებდა საარჩევნო სისტემას. ეს ხელისუფლებაა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ და საზოგადოების დიდი მხარდაჭერით მოხდა, ისევ იმას ცდილობს, რომ რაც შეიძლება საკუთარ თავზე და საკუთარ თარგზე მოიჭრა საარჩევნო სისტემა, რომ როგორმე გამოიმარჯოს არჩევნებში. სურვილი მაქვს, რომ სადო დარწავედი არჩევნებზე, იმიტომ რომ ასე მგონი არ ვაზრე არ აქვს. იმიტომ რომ ხო ვიცი, რომ მაინც გაყალბებულია, მაინც არ არის ის დაფიქსირებული, რაც არის. Საარჩევნო სისტემაში არსებულ ხარვეზებზე საუბრობენ როგორც უმრავლესობის, ასევე ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები. პატრიოტთა ალიანსის წევრი გოჩა თევდორაძე არჩევნების პროცესში ბევრ ხარვეს ხედავს და წინა საარჩევნოდ მათ გადაჭრას მოითხოვს. ხელისუფლება რაც არის შესაძლებელი კანონმდებლობაში იმას არ ცვლის, თავის თავზე ირგებს ამ კანონმდებლობას და უფრო მეტიც იმ ცვლილებებს ახორციელებს, რომელიც კიდევ უფრო გაამყარებს იმას, რომ არჩევნებზე ხმის მოპარვის საშუალება ჰქონდეთ მათ და ნოყიერი ნიადაგი არჩევნების გაყალბებისა. უსამართლობის ელემენტი ყველა შემთხვევაში იქნება. მთავარია, რომ სამართლიანი იყოს დამოკიდებულება ყველა პოლიტიკური ძალის მიმართ. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები 8 ოქტომბერს გაიმართება. საარჩევნო სისტემაში არსებულ ხარვეზებზე მუშაობა კი ისევ გრძელდება.